დაბაკაზრეთში სოციალურად დაუცველთა მრავალბინიანი საცხოვრისი კეთილმოწყობის სამუშაოები დღეს ქვემო ქართლის სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორმა პაატა ხიზანაშვილმა ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად მოინახულა. ხელისუფლება ახორციელებს ძალიან ბევრ პროექტს, მართალია ესე თანდაბლურად, მართალია ისე არაშუქებს, მაგრამ ეს პროექტები თვითონ ლაპარაკობენ თავიანთ თავზე. ეხლა საი კონკრეტულად ეხლა ჩვენ დავათვალიერეთ პროექტი, სადაც 100 მეტი ადამიანი, რომელიც სოციალურად დაუცველია, რომელსაც ეხლა თავში საფარი არ აქვს და ესე ცხოვრობდნენ 10 წლების განმავლობაში, ეხლა მოიპოვებს ჭერს და ამის გარდა ვფიქრობთ, რომ ეს პროექტი ასე არ გაჩერდეს, აქვე იქნება უფასო სასადილოც, აქვე ვფიქრობთ, რომ სათბურიც გავაკეთოთ, რათა ადამიანები, რომლებიც იცხოვრებენ აქ, მათ შეეძლოთ, რომ თავიანთი ლუკმაპური თვითონვე მოიპოვონ, არ გაჩერდნენ და არ დარჩნენ მხოლოდ სახელმწიფოს ამარა და გამოწვეული ხელით. განცხადების მიღება სოციალურ საცხოვრებაში ბენეფიციერთა მიღების მიზნით უკვე დაწყებულია, დაახლოებით 70-მდე განცხადება უკვე გვაქვს. მუნიციპალიტეტმა სპეციალურად შეიმუშავა განსაზღვრული კრიტერიუმები და შეფასების ქულათა სისტემა, რის საფუძველზეც მოხდება აკადემიანების შერჩევა. სისტემა თავისთავად გამორიცხავს სუბიექტური გადაწყვეტილების მიღების საშუალებას და ჩვენ ფიქრობთ, რომ აქ პროცესი წარიმართება მაქსიმალურად გამჯერულად იმისათვის, რომ ყველაზე გაჭირვებული ადამიანები შეერჩნენ საცხოვრებაში განთავსების მიზნით. სოციალურ საცხოვრებაში სარემონტო სამუშაოები რამდენიმე თვის წინ დაიწყო. სრულად შეიცვალა სახურავი, ჭერი, იატაკი და კარფანჯარა. მოწესრიგდა წყალსადენ კანალიზაციის სისტემა. შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები სექტემბრის დასაწყისში დასრულდება. ამ ეტაპზე შავი სამუშაოები არის დასრულებული. გადასულები ვართ კოსმეტიკურ სამუშაოებებზე. გასთავარი არის გაკეთებული არის და კეთდება ხარისხიანად, ამას მე ხაზგასმით ვიძახი, ვინაიდან თქვენ თავად შესრულებით ბრძანდებოდით და დარწმუნდებოდით. ეზოს კეთილმოწყობა ხდება გარედან, ანუ მოასფალტება, მისასვლელი გზა იქნება გაკეთებული. აგრეთვე, ანუ გაკეთდება მოსამზადებელი სარეკლიარაციო ზონისათვის, ვინაიდან აქ მოგეხსენებათ იცხოვრებს 20 ოჯახი და მათ ჭირდებათ აგრეთვე გასართობი, ანუ მოედნები და საამიცოდ, ანუ კეთება, ანუ მხოლოდ ჯერ ამ ეტაპზე მოსამზადებელი სამუშაოები. სოციალურ საცხოვრებაში სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. შენებლობაზე 15 ადგილობრივი მუშახელია დასაქმებული. საცხოვრებაში სექტემბრის ბოლოდან დაიწყება სოციალურად დაუცველი ოჯახების შესახლება. ბენეფიციალები მუნიციპალიტეტის მხრიდან ლიმიტირებული კომუნალური გადასახადებით იქნებიან უზრუნველყოფილნი და ხდებათ პირველადი მოხმარების ავეჯი.